სალამი, ახლა ერთ დონაციას უნდა უპასუხო, ესეთი შეკითხვა იყო. საიდუმლო ნაძვის ფესვებმა გააკეთა დონაცია, ძალიან დიდი მადლობა, მაგრამ მე უკვე მოვხსენი, მოკლედ დონაციები უბრალოდ რადგან გაკეთებულია, უკვე ბოლო შეკითხვებს უპასუხებ და ეხლა რაც ვიცი ხა პატარა პასუხებს გავცემ ამ ჯორჯ ორეულის 1984-თან დაკავშირებით და მეტი დონაციებს ნუღა გააკეთებთ, დონაციებზე პასუხებს მე ანუ კითხვებზე აღარ უპასუხებ აწი რა. შემთხვევით შემხვდა შენი ლაივი TikTok-ზე, სადაც ახსენე რომ 1984 წიგნი უნდა წავიკითხო, ეგ წიგნი არის შედევრი, მაგ წიგნის ანალიზი, გარჩევა და განხილვა ძალიან საინტერესო იქნებოდა, ბევრად საინტერესო იქნება განხილვა, ვიდრე წიგნის წაკითხვის პროცესის გადაღება. YouTube-ზე დევს გადაცემაო, მე მესამე ნაწილში YouTube-ზე დევს გადაცემა ბიძინა ივანიშვილი გადაცემაში მშვიდობით იარაღო, ტაიმკოდზე 19:15-ზე ნახე რა სიძახის რა წიგნის ავტორს ახსენებს. სხვაზე იშვერს ხელს რომ ეგრე მართავდა ხალხსო, მაგრამ წლებმა გვაჩვენა რომ რაც 1984-ში ხდება, გინდ წიგნ ცხოველების ფერმაში ანალოგიურად მართავს ბიძინაც. ის ცხოველების ფერმა ცალკეა, ხო? ანუ ეს მე რატო გადავწყვიტე რომ წავიკითხო პირველ რიგში რომ ეს ძალიან მთხოვეს, რამდენიმე გამომწერა მთხოვეს რომ ამისი ანალიზი გვინდაო, ადრე მთხოვეს. ისედაც წაკითხული არ მქონდა, არ მაქვს წაკითხული. ანუ მაინც უნდა წავიკითხო და ბარემ ვაპირებ, ანუ მაინც უნდა წავიკითხო და მაგიტომ ვაპირებ ბარემ გადავიღო, რა ვისაც წაკითხული არ იქნება, თუ უნდა მოусმინოს. ჯერ უნდა დავამთავრო ეს, მაგრამ აქ შეკითხვა რაც არის დასმული. მაგ შეკითხვის პასუხი იმალება სინამდვილეში აი ამ წიგნში, მეტროში. აქ ბიძინა და სხვა პრეზიდენტები კი არა, ზოგადად ქვეყნები არ არსებობს. არსებობს ერთი მსოფლიო მმართველობის სისტემა, ფიჭური სისტემა. მთელი მსოფლიო და ეგრეთ წოდებული ყველა ქვეყანა ასე იმართება, რაც არის საუბარი ჯორჯ ორეულის წიგნზე, დაახლოებით ვიცი. ამიტომ მაგ ანალიზი მანდ არაფერი გასაკეთებელი არ არის. აქაც და ყველა ქვეყანაშიც ეგრე იმართება, მე გეუბნებით მაგას. ანუ რაც ხდება ჩვენს ქვეყანაში, იგივე ხდება სხვაგანაც და თითქმის იდენტური პოლიტიკაა ყველგან. ხო და არ წამიკითხეთ ანალიზი რას გავუკეთო, ამიტომ როცა წავიკითხავ, ბარემ გადავიღებ ვიდეოს და მე ანალიზი თუ რაიმე იქნება გასაკეთებელი გავაკეთებ. მაგრამ მსოფლიო მმართველობის სისტემა როგორი იმართება, ზუსტად არის მოცემული რეალურად უფრო მეტროში ვიდრე აქ. დანარჩენი მე დონაციებს აღარ ვპასუხებ. თუ გინდა აკეთეთ დონაციები, გინდა ეს, გინდა სხვა შემთხვევაში, მნიშვნელობა არ აქვს. მე დონაციებზე შეკითხვებზე პასუხს აღარ გაგცემთ. დონაციების ლინკიც აღარ არის მითითებული იმაში YouTube-ზე, ახალ ვიდეოებში ძველში არ ეხა იმის წაშლა მეზარება. ვისაც გინდათ აკეთეთ, ეს არხის შემოწირულობას მიეძღვნება, მაგრამ მე ვიდეოებში დონაციებზე შეკითხვებს აღარ გავცემ პასუხებს. კარგად ბრძანდებოდეთ.